ჯერს იმართ ელოგიტრა ფეხბურთი მიდის და სხვა ინფორმაციას არც მაინტერესებს, რომ დამთავრდება მერე. ისე როდის არის არჩევნები? Ну, საარჩევნო ბანში არ უნდა წავიდე? ეგრეა საჭირო, მაშინ ეგრე მივთვით, რა ვიცი. თავარია ის არ იყოს. გაღალბება არ იყოს, თორე რა მნიშვნელობა როგორ აძლევ ხმას. პირველად გავიგე, ნამდვილად აზრი არ ვარ. Ну, უკვე მისმინე და მიხვდი, ну, დაახლოებით რა სიტუაცია. Получше нахот. Смысле рогитхрат ара, мара карги идея, асе мгония зогертисвис, винс фер фермидис арчунებზე. Электронулада შეიძლება გაყალბება, მაგრამ ცოტა იმასაც უნდა ვიფიქროთ, ასაკოვანი ხალხი შეძლებს თუ არა ამის გაგებას, როგორ უნდა გააკეთონ. მაშინ უნდა ჩაუტარონ რაღაცა ტრენინგიან. თუ ძველი პასპორტები გამოცვალეთ, რომ ელექტრონული არჩევნებია. იქ ხალტურა მალტურა არ იქნება. ქითი უნდა დადოთ. ფულწელი გამოდის ეგრე ვიცი მე ყოველ დღე ტელევიზორში აჩვენებს როგორია არჩენები როგორ უნდა დარდეს ეგრეა ძილას ნიშნავს ალბათ ზუსტად უნდა უპასუხოთ არ ვიცი ეგრას ნიშნა არ ვიცი ჯერმე ელექტრონული არჩენები ეგ პირველად იქნება აკა ხო მე არ ვიცი ეგრა როგორი იქნება ელექტრონული ოღო ხო გასაგებია ელექტრონული ну კომპიუტერით თუ ის ხო online ჯერ არაფერი არ ვიცი მაგრამ ალბათ მერე გავიგეთ როგორ არის როგორ უნდა მივიდეთ როგორ უნდა გავაკეთოთ არჩევნები განეშნა მივდივართ ვინ არ მიდის ნორმალური ადამიანი თუ ყველა მიდის არჩევნებზე ვიცი მაგრამ დამავიწყდება მე არ შემიძლია ელექტრონი არ ვიცი რა ელექტრონი რომელი ნამდვილად ვერ კვები მაგ საკითხში არ ვარ დაკვირვებული არჩენები რო ტარდება წელს თუ იცით საქართველოში? რა ვიცი. რისი არჩენები ტარდება იცით? პრეზიდენტის ალბათ. სხვა რა ვიცი. ელექტრონული არჩენები თუ იცით რას ნიშნავს? ელექტრონი ის არის რომ ჩვენ უნდა მივცეთ ელექტრონი იმით. მოვისმინე და დამავიწყდა როგორ. არ მიდიხარ მე. რატო? არ ვიცი. არ ვიცი ბებო, მე პატარაკი არ ვარ, იცი რა ასაკი მაქვს, არ ვიცი, მართლა არ ვიცი. ალბათ ელექტრონული კომპიუტერიდან რაღაცა, ალბათ მას უნდა იყოს თუ რა უნდა იყოს, არ ვიცი. არ ვიცი მაგის შვილი არაფერი, როგორ დადება. მე ვიცი რომ შევიდე, ჩავაგდო ხუთში და ეგ ვიცი და დანარჩენი არ ვიცი. ზუსტად არ ვიცი, მაგრამ გონი კარგად იქნება ზოგადად. ხმა როგორ უნდა მიცით არამე, ანუ როგორ უნდა შემოხაზოთ ეს პროცედურები თუ იცით? კი, ასავლე ან ისე ტელევიზიაზე თუ ყურებ. რა ვიცი, ძენოსტელიტნი მარ არ ვიცი არაფერი. ინფორმაცია ხედავ ტელევიზორში არის კარგია, მაგრამ თუ ეგუღალატო, ეგ უფრო კაი იქნება ელექტროისა. ახლა მე ძალიან დაკვირვებული არავარ და რო ვიცოდი დაწვრილებით გეწვიე ნაცვალ. არ ვიცოდი, მაგრამ ხვდები რა არის ალბათ. შედიხარ რაღაცა საიტზე და უნდა პასუხი მისცე, ხო? არ ვიცი არა. მიდიხართ ისე არჩევნებზე, წელს რო ტარდება თუ გაქვთ ინფორმაცია? არა. არ ვიცი არაფერი. არ გამიგი ელექტრონული. ახლა იმდენი არაფერი არ ვიცი, მაგრამ რაც გამიგება, რაც სიახლე იქნება, მართლა უფრო კაი იქნება რა. არ ვიცი არაფერი. ახლა მაგდან ეგრე ზუსტად დეტალებში არ ვიცი, მაგრამ ის კი ვიცი, რომ ელექტრონული სისტემით ხდება წელს არჩევნები და ვფიქრობ, რომ უფრო ყარი პოზიცია იმისი, რომ არ გაყალბდება და უფრო რეალურად ჩატარდება ნაღდი არჩევნები. ელექტრონული არჩევნები დასნიშნავს. არჩევნების შესახებ რა იცით?